ცემუსი ძალიან მნიშვნელოვანია ციგნის ბაზრობებსა და ფესტივალებში მონაწილეობა და მე ძალიან გამიხარდა რომ შევიტყვე რომ ბათუმში ამშვენი ბიბლიოთეკის შენობაში გამართებოდა ეს გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანი ამ ტიპის გამოფენების ჩატარება საერთოდ ყველა ქალაქისთვის და ძალიან ლამაზი დღე გამოვიდა დღეს როგორც ვიცი ბათუმელობა დაიწყო ბათუმობა და ეს მშვენიერი ფესტივალი ძალიან კარგია ყველა ბათუმელისთვის და მის სტუმრებისთვისაც რა თქმა უნდა, ვისაც წიგნი უყვარს. შარშან არ ყოფილა 2 წლის წინ იყო, ბათუმობა განსხვავდება. განსხვავდება განწყობით. ეხლა არის ასეთი განწყობა, რომ ყველაფერი კეთება გულით და არა დავალებით. ანუ ადამიანებს, ვინც ამას აკეთებენ, უნდა გულით გააკეთონ და იმიტომ აკეთებენ და არა ვიღაცის მაგალითად საქართველოს პრეზიდენტის დავალებით ან მისი გემოვნებით, არამედ ბათუმელების გემოვნებით ბათუმური კეთება. ბათუმობა კეთდება ბათუმური. ამითი არის განსაკუთრებული, სამ დღეს გრძელდება, ადრე არ იყო ასე. ანკებია 200,000 ლარი დაჯდა ბიუჯეტიდან აღნიშნული ღონისძიება მთლიანობაში. გარდა ამისა ეწყობა ფოლკლორული ფესტივალები, ეწყობა სხვადასხვა გალა კონცერტები, არის დეფილეები, ასევე სხვადასხვა ადგილებში გამოფენა გაყიდვები, გასეირნება, სხვადასხვა ხატრების ნამუშევრების გამოფენები, წიგნების გამოფენა. განსხვავება ეს არის, რომ ძველ ფესტივალებში უცხოური მომღერლები და შემსრულებლები მოსვიწვევდით და დღეს ჩვენი ქართველები იქნებიან, ალბათ ჯერ არავინ არა რუხედა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქნებიან და ეს უფრო კაია ჩემთვის.